საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ვანო მერაბიშვილმა ზესტაფონის რაიონში რეაბილიტირებული სპორტის სასახლე მოინახულა. პრემიერის თქმით, მთავრობა ზესტაფონის რაიონს განსაკუთრებულ ყურადღებას აქცევს და არჩევნებში გამარჯვების შემდეგ სწორედ ზესტაფონში გაიმართება ახალი მთავრობის გასვლითი სხდომა, სადაც ზესტაფონის განვითარების შემდგომი გეგმა გაიწერება. ზესტაფონის შემდეგ პრემიერი ტყიბულში ჩავიდა და გაზიფიცირების პროცესს გაეცნო. ვანო მერაბიშვილი გვენეტაძეების ოჯახს ესტუმრა და გაზი აანთო. პრემიერის თქმით, ტყიბულის გაზიფიცირება მომავალ წელს დასრულდება. მისივე განცხადებით, მომავალი წლის მაისში ტყიბულის ყველა სოფელში უფასო ინტერნეტი იქნება. დარწმუნებული რომ პალიკო ამ რაიონს მოუტანს ყველა იმ სარგებელს, რომელსაც ჩვენ ვპირდებით ჩვენ ამომრჩეველს და მეც ვპირდები თითოეულ ქართველ სოფელს და თითოეულ ქართულ ქალაქს და თითოეულ ქართულ ოჯახს, რომ აი სიხარული, რომელიც ამ ოჯახმა მიიღო ამ გაზის ანთებით, ეს სარგებელი ყველა ოჯახში შევალ. მე დარწმუნებული ვარ, რომ პალიკო თვითონ უშუალოდ დაესწრება ყველა ოჯახში, ყველა სოფელში გაზის შეყვანას.